პირველად მუნიციპალურ დონეზე პრობაციონერებს განრიდების სუბიექტებს და ყოფილ პატიმრებს ანაზღაურებად სამუშაოზე დასაქმების შესაძლებლობა მიეცემათ. თანამშრომლობის მემორანდუმს ხელი დანაშაულის პრევენციის, არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულებისა და პრობაციის ეროვნული სააგენტოს უფროსმა და რუსთავის მერმა მოაწერეს. მემორანდუმის საფუძველზე საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომის ეფექტიანი აღსრულებისთვის გაიზარდა დასაქმების ობიექტების რიცხვი, რომლის ფარგლებშიც შრომა მისჯილი პირები ინფრასტრუქტურული სამუშაოების შესასრულებლად განაწილდებიან. სააგენტოს ბენეფიციარები რუსთავში მოქმედ საგანმანათლებლო ახალგაზრდულ, კულტურულ, სპორტულ და მოხალისეობრივ პროგრამებსა და აქტივობებში ჩაერთვებიან. სიახლეა სააგენტოს ბენეფიციარებისთვის ფსიქიატრისა და ნარკოლოგის პირველადი კონსულტაციის დაფინანსების მხარდაჭერაც. მოხდება ჩვენი ბენეფიციარების დასაქმება საზოგადოების სასარგებლო შრომის აღსრულების მიმართულებით, ასევე პრობაციონერებისა და ყოფილი მშავდებულების დასაქმება ანაზღაურებულ სამუშაოზე და სხვადასხვა საჭიროებების დაკმაყოფილება. აღნიშნული კი განაპირობებს ზოგადად რეაბილიტაცია, რესოციალიზაციის წარმატებულ პროცესს და შესაბამის დადებით შედეგებს. მნიშვნელოვანია ჩვენი თანამოქალაქეების სოციალური მხარდაჭერა, ეკონომიკური გაძლიერება, დასაქმების ხელშეწყობა და დღევანდელი ჩვენი მემორანდუმი და შეთანხმება სწორედ ისახავს მიზნად, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის მხარდაჭერა, როგორც სოციალური კუთხით, ასევე ეკონომიკური გაძლიერების კუთხით შეძლოს მუნიციპალიტეტის შესაბამისმა სამსახურებმა.